პარლამენტში მაუწყებლის შესახებ კანონპროექტს პირველი მოსმენით განიხილავენ. კანონპროექტის ავტორები მიიჩნევენ, რომ მაუწყებელში არსებული ვითარება სწორედ კანონის მიღებით უნდა გამოსწორდეს. პროექტს არ ეთანხმება უმცირესობა. მირიან გორგოძე ჩაგვერთვება პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. მირიან, გისმენთ. მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები ერთ-ერთი მთავარი განსახილველი თემაა საქართველოს პარლამენტში ამ წუთებში მიმდინარე ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში. როგორც ცნობილია, ეს კანონპროექტი მედია ექსპერტებისგან შემდგარმა საინიციატივო ჯგუფმა მოამზადა და ეს კანონპროექტი სამაუწყებლო სფეროში სავალდებულო ტრანზიტის წესის შემოღებას ითვალისწინებს. ამავე დროს წესდება მაუწყებლის მფლობელი ფიზიკური და იურიდიული პირებისათვის ქონებრივი დეკლარაციების შევსების ვალდებულება და აუცილებლობა. ამავე დროს განისაზღვრება აჭარის ტელევიზიის სტატუსი და მისი სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე იმავდროულად იქნება საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრი. რაც შეეხება წევრთა რაოდენობას, 15 წევრისაგან საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭო 9 წევრისგან დაკომპლექტება და პრეზიდენტის ნაცვლად ამ 9 წევრიდან 3-ს წარადგენს საპარლამენტო უმრავლესობა, 3 მათგანს წარადგენს საპარლამენტო უმცირესობა, 2 მათგანი კი სახალხო დამცველის აპარატის წარდგინებით დაინიშნება და პრეზიდენტის ნაცვლად სამეურვეო საბჭოს 9 წევრს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მიერ შექმნილი სპეციალური კომისია დაამტკიცეს. საპარლამენტო უმცირესობა წარმოადგენილ კანონპროექტს არ ეთანხმება. ისინი ღიად ამბობენ, რომ ამ კანონპროექტით საპარლამენტო უმრავლესობა ცდილობს თავიანთ პოლიტიკურ გავლენას დაუქვემდებაროს საზოგადოებრივი მაუწყებელი. ჩვენ ამ დღეების განმავლობაში ავტორებთან ერთად ვიმუშავეთ კანონპროექტზე და შევჯერდით, რომ საპარლამენტო უმცირესობის სამი ადგილი იყოს გარანტირებული იმ შემთხვევაშიც კი, თუ კი უმრავლესობა ხმას არ მისცემს მათ კანდიდატებს. ანუ საპარლამენტო უმცირესობის 17 წარმომადგენელს ექნება კონკრეტული პიროვნების წარდგენის უფლება, სპეციალურად პარლამენტის თავმჯდომარის მიერ შექმნილი კომისიის მიერ შერჩეული კანდიდატებიდან და ყველა შემთხვევაში მათი კვოტით წარმოდგენილი კანდიდატი დამტკიცდება მესამე შემთხვევაში. კანონპროექტის მთავარი არსი, რომელიც შემოტანილია ქართული ოცნების მხრიდან, უმრავლესობის მხრიდან, მისი მიზანია დაიშალოს სამეურვეო საბჭო კისერად, რაც არღვევს ყველა ფუნდამენტურ პრინციპებს, რომელიც არის ევროპაში, მათ შორის კანონის უზენაესობის, განჭორდადობის პრინციპს. დაუშვებელია პოლიტიკური გუნდის ცვლილებასთან ერთად მოხდეს დამოუკიდებელი ინსტიტუტების მართვის ორგანოების ცვლილება. გარდა ამ საკითხისა, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში დღესვე დეპუტატები სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში შესატან ცვლილებებზე ივჟელებენ. ეს არის იუსტიციის სამინისტროს ავტორობით და მთავრობის ინიციატივით მომზადებული პროექტი, რომლის მიხედვით უფლებები ეზრდება პროცესში მონაწილე ადვოკატებს და ასევე ფართოვდება სააპელაციო და საკასაციო ინსტანციებში საჩივრის შემტანი სუბიექტების წრე და ამავე დროს საჩივრის შეტანის უფლება მჯავრდებულთან ერთად მის ადვოკატსაც ექნება. დიდი მადლობა პარლამენტიდან, მირიან გორგოძე საუბრობდა.